გზაზე შეფთასავლეს მაცხოვარი და პავლე დაქცია. გზამ უნდა გატაროს მიზნამდე. ეს ჩემი გზაა ის. დამეგზავნა. გაიცერიცება საღამოს ფინეთი ვიცი ამადილი თუნდა მოთოვოს ვიცი ჩემი გზა ტერკლის ციხე ვარ გლისფერი ამოზიდული დიდგურსა შვით პირად მიკრავს ღრუბელი გველი მილოკავს ლიბოსა ვერი ქამს წუთი სოფელი ფეხებზე დამიკიდოსა ადამიანობას სიკეთეს სიყვარულზე უფლები სამყარო უფრო ნათელი და სუფთა გეჩვენება ყოველთვის ახალია ყოველთვის საინტერესო და ამოუხსნელი მის სიტყვაში ღვთაებრივიც არის ადამიანურიც ტარიელ ხალხელაური ჩვენი პირველი საავტორო გადაცემა არის და გადავწყვიტე რომ ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი თქვენ ყოფილიყავით და დიდი მადლობა ამ ინტერვიუსთვის რომელიც ძალიან ბევრ ადამიანს გააფთობს და გაახარებს დიდი მადლობა თქვენ მომაჩემთვის მართლა ესეთ ხალხთან როდესაც საუბრობ რომელიც ძალიან გამორჩეულად გიყვარს რაღაცნაირად განთავისუფლებ რაღაც სირცხვილისგან და მოგრძელებისგან და აი მეხარე რო შენთან მისვსაუბარი. დიდი მადლობა. მე თქვენ ადრე შენიშნა მომეცით, როდესაც პირველად გიწოდეთ ბატონი ტარიელი, ბატონი ტარიელი არა, ტარიელ ძია ვარო და ტარიელ ძია, ძალიან დიდი მადლობა იმ სიყვარულისთვის, რომელსაც თქვენ დაატარებთ და იმ პოეზიისთვის, რასაც ჩვენ გჩუქნით. გული და გონება ამ ბოლო დროს ხშირად რაზე ფიქრობს? აი გული და გონება ფიქრობს, რომ რაიმე ესეთი რაღაც თქვა. რაი არგის რაც გამოგჩა ბავშვი ასადრეულ ასაკში მხედველობი და დღეს აქ გამგადასახედე და პირეს თან შეცდომა დავუშვი მე რო ისე იმაძე მაშინ არ მივაქცია ყურადღება და დღეს ფიქრობ იმაძე სახედე იმ თემებზე ფიქრობ თანამედროვე ადამიანს ყველაზე მეტად რა აკლია იმისათვის რომ მეორე ადამიანს შეეხიდოს და ცხოვრება გაუადვილოს აი თავის თავის ცნობა აკლია თუ შენი თავი არიცი სواس ვერ შეიძლება პირველი ლექსი რომელიც დაიწერა და ვისეცუნებოდა პირველი ლექსი ალბათ უფრო აი თვალს ადევნებდი ბუნებას აი რომ აი გარი ხოლმე წაგიღებდა თქვა აი ვიღაცამ გაიარა თოვლიან გზაზე და ნაკოლები დაინახე ამი ფიქრობდი რომ ეს შენს გონებაში ბეჭდებოდა როგორც სურათი და ნაბიჯების მუსიკა ნაბიჯებისა ჩანდა და მე რო და ქარის მუსიკა. ასეთი ლექსი იყო, ასე და მახსოვს ეს ლექსი. პირდაპირ სურათია პირდაპირ. თოვლიანი ჭალა. გზაზე ნაკვალევი. ნაკვალევზე ქარი ბოზღულით მიდის. სადღაც მოშლელია გძელსახ საპამური. შიგნითაც ეს მარტოობი, მარტოობის ბიძი, თოვლიანი ჭალა. გზაზე ნაკვალევი. ნაკვალევზე ქარი ბოზღულით მიდის. ჩემთან წვის ეყავით. მე ალბათ უფრო მერვე მეცხრე კლასში. და მაშინ მივხვდით რომ პოეტი იყავით. არა, მაშინ და დღესაც ვერ მივხვდა რა. თქვენი ცხოვრების მთავარი ლექსი. აი ეს დეტრიუმი, აი ასეთი ლექსი არის. არ ყოფილიყო მარტოობა თავად შეხვნილი. ესა ჩემი თავად აერვა ყველა მეტის შენი სრულობის. და რომ მეცავ ამოდიევა შენი ქარქიდან. ეს მე ვარ ჟამი შენი მარტოსულობის. ებერო მიწავ გავხუნდათ ფერი მნათობებს აღარც მზემინდა არც ეს მთვარე ცაზე მწურავი მხოლოდ ბედაშენ მხოლოდ ახლა ნარასოდეს როგორც სიცოცხლეს დღეს სიკვდილსაც ოთხრა თუ არ იმედი ბებერო და დავძლიო ციშის სიფითრე რაკე მოძრაო
like a borgot, like a homorot, over Chenigza, dress Chenigzat Midesikit can, Usasrolabis, absurdiscan, some of the world. 20 lexid and Mindamo with Mutsiti Reba, but Akzeptola, Advili Davitovats Nelly. Yes, yes, Sazoga Biabiseni. Prevandelas, Mato Prevandelobiseni Ara. Chen minds Picker of Trum, Sakotari Tavis. The Magala, Magala, the Machin Sakutar Tosak and the Kakana the Magala. Rogorski Krakanas, the Shens Krakanas, the Shoshens, Yuguli Vistri, he was dark and a Shens the Magala. Machina Varikanabas, I said, I got Tak the Pickers in there. Into Sazuga Deba, Aritana Monozi, with Tak the Zubikatsis, the Katshora, the Gimiru, Jemsapros Krakanas. Two Marto does that actor that's no worry to Safor Bazak, Zenelia, Mr. Zenelia, Chasago de Salsakeva, Chintres, Salsakeva, Chasago de Batsalkea, and Sophia Batsalke. Tres Rato Mukta is the Roma, NBR is Agreulida, Sire to Inaswerp, all of Timisa Fisrom, Quek Anasasusual of the Ecclesiastes. I have Massak Zalian Cargat, Wajap Shavelas. Gauzurdeli, Gauz snobierebeli sazogadueba. Ramdenadats beuyarunda ekons demokratia kvekanashi, muduma dekneva khelesoplebi satleli duma. Sazogadueba sakelya ganatleba. Sazogadueba sakelya sakhantsipo ebrova dazuroneba. Sazogadueba sakelya ai sikvaruli akelya. Upul sikvarul zalyan zleli amsakhuro. Asi eklesiasis mamo. Ekhla ai sulle mamobem khoma arunda gansajo. Arunam konde me ami suple barunda tsamertos imito metuara maks suple bais tva rasats me ukhedav ra ke agresulat kara me ches es chemi ketilis ketilis chemi az pik shekheduleba ra tu es me ar davinakhe me minda ro eklesiashit sikos ara dogmaturat muazrovni akh sazogadeba ara me tavisuflet muazrovni sazogadeba ro chveni ert chveni azer daiam tvas ertmanet shen shen charchobs emsa charchob shekhademsa khorebi amas Gam Zam Zakan Vergali Harara, Chamon de Vermokal, Meshena de Vermoder to Memzadara or Samis. I asked Sonamodis, Ecclesia Samu, Chenet Manets Mertuna David Zerat, or even Salsakeva, Zara. Sonar we have it. Zat Tavis of Flemish is there, Democratists. Tavis of Flebara, Tavis of Flebara, Quala Prisoplebara. I shall Quala Prisoplebara, Tavis of Flebara Dauka. Tavis Upali, Shen Shen Tavis Upali on Dio. Imam Titon, Amis is fit to Mermerti with Shentan Amis Amis. I am Tavamit Modis Shentanis. Turo Armo, Armo, Zerha, Shen Salke, the Salke. Rodisar is very Tavis Upali. Rotsam, I wrote the Sats Ilias out, Zalian Gagasan Pieri, Mizena, Mamuli, Sartsmuneva. I wrote the Sats Samuel Tatmushaus, very Tavis Upali. Twenty lebis in that red lexi patriarch said, Titkos strove did mozo debit, Prtani mozoro, Gonebaveris, unda dumdes da unda viptrilot, Suleps quirknista, with some loves terry, vit minot, dress rameshades to a la rapper. You give a hornagot, Miss Mimar, you get hornamar. Martom by dress prometimot, committed hornamar, Tito, Ecclesia Lunagada Archinus Cagana. Ersai magan magadarchi ek mchon mains aketke gavirmes mere ara rodarchebi marto rodarchebi mains eklesis kagagi eklesis kem khla me upro upris kagamerbis khma qoratgebo pa upro mas meti meti urtiatoba uparta gak pekrit magram ayo yasinda eklesia munda shezlos tavis tavze meta damagades tavis tavze khshirat vambobt da trabakhobt imit rom sakartvelo qovlatsmida khtishoblis tselkhvetri kveqana I'm not going to go to the house. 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 I'm not going to go to the You must rush, men are shelly mouths. Shens Christi silos, I remember, is Rodanatus, is Shen to silos. I could not gaier tenders, the gentleman's mutual village of Tarak, Sakutai Tavis. The rest of the land is Sakutai Tavis, Molotsolevia,
საკუთარი თავისუფლად ძლები. თუ შენი ცხოვრების წესი არა იქ ხდეს საფხურების მისაღები, რაც არ უნდა ანაფორა ჩაიცი მაინ ჩანს. სამოსელი ჩაიცა ჩანს, შენ ქცევაში ჩანს, საქციაში ჩანს, გარეთ ჩანს, შენ ხო ეკლესიაში არა ხარ. გარეთ გამოდიხარ და ჩანს. საზოგადოების თვალი უზუსტად თქვენ გაკვირდებათ. თქვენ კი მოპყრობენ. თქვენ როგორ ცხოვრობთ, ის მეტი სიუფლებას აძლევს თავის თავს. თუ კი ის მარჩენებს ასე, თუ კი იმისთვის შეიძლება, რატო ჩემს არ შეიძლება. დღეს ჩვენ არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ შენ მარტო ეკლესიით იცხოვრო. იმდენი ხალხი არა ვართო, შენ საერო ცხოვრებაშიც ისეთი აქტიური უნდა იყო, როგორც ეკლესიაში ხარ. პირბადის სწორი გამოყენებით მნიშვნელოვნად მცირდება დაინფიცირების რისკი. პირბადე სრულად უნდა ფარავდეს ცხვირს, პირსა და ნიკაპს და სახეზე მჭიდროდ უნდა იყოს მორგებული. მოხმარებისას არ უნდა შეეხოთ ნიღბის შიდა და გარე ზედაპირებს. შეხების შემთხვევაში დაიბანეთ ხელის საპნითა და წყლით ან სპირტის შემცველი ხსნარით. ნიღბის მოხსნა უნდა მოხდეს თასმების მეშვეობით ისე, რომ არ შეეხოთ წინამხარეს და უნდა მოთავსდეს თავდახურულ ურნაში. პირბადე შეცვალეთ ახლით 3-4 საათში ერთხელ და არ გამოიყენოთ ერთჯერადი ნიღაბი განმეორებით. პირბადის ტარება სავალდებულოა როგორც ღია, ისე დახურულ საჯარო სივრცეებში. ატარე პირბადე სწორად, ნიღბის ტარებით ჩვენ ზრუნავთ საკუთარ და სხვების ჯანმრთელობაზე. იერი, ცლიერი. ცლიერი, გონიერი. გონიერი. იერი. ტრანიერი. იერი. ბედნიერი. იერი. იერი. სულიერი. იერი. წესიერი. წესიერი. სულიერი. სულიერი. იერი. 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 ბედნიერი. სულიერი. იერი. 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 გულისხმიერი. გულისხმიერი. იერი. იერი. ხომობიერი. იერი. მოჩა. საქართველოში ვაქცინაციის პირველი ეტაპი AstraZeneca-ს ვაქცინით დაიწყო. AstraZeneca-ს ვაქცინა 3 თვეზე მეტია გამოიყენება გაერთიანებულ სამეფოში, ევროკავშირის ქვეყნებში, კანადაში, ავსტრალიაში და მსოფლიოს 50-ზე მეტ ქვეყანაში. AstraZeneca-ს ვაქცინა არის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ავტორიზებული და იგი აკმაყოფილებს უსაფრთხოების, ეფექტურობის და ხარისხის მკაცრ სტანდარტებს. სამეცნიერო მტკიცებულებები და ვაქცინის დანერგვის ქვეყნებში არსებული ოფიციალური მონაცემები ადასტურებს COVID-19-ის ვაქცინის მაღალ ეფექტურობას. COVID-19-ის საწინააღმდეგო ვაქცინები პანდემიის შეჩერების ეფექტური საშუალებაა. ვაქცინაცია ამცირებს დაინფიცირების, ავადობისა და სიკვდილიანობის რისკს. აიცერი და დაიცავი შენი სიცოცხლე და ჯანმრთელობა. ვაქცინა გვიცავს. ვაქცინაცია ნებაყოფლობითია. ნათქვამია, დრო ყველაფერს კურნავსო, მაგრამ რა არის თქვენს ცხოვრებაში ის ტკივილი, რომელსაც დრო ვერ მოერია? ეს არის ჩემი შვილის გასულა მწოთი საფრანგეთში. ლეკას გასულა. ეს ტკივილი ჩემი ტკივილია. ეს ჩემი საზედი ტკივილია, და ეს მე უნდა ვიგულოვო. არა შენ. შენ რომ მომისამძიმებ, მე მომისამძიმრებ, თუ ამ ტკივილის განს და არა გაქვს, მე არ ვღებულობ. იმიტომ ამ ტკივილის ფასი არ იცი. მე ტკივილი, ეს ტკივილი გარკვეული დროისთვის კი არაა. ეს ამიტომ დაგაყენ ამ გასასწრელის წინაშე ოფალმორი, ეს ტკივილი დანარჩენის სიცოცხლე უნდა ატარო. აი შენ ამ ტკივილის სიცოცხლე, რომ ღირსეულად გაყვანა წოთესაპირდა. პასუხი გებელი ხარ ამ ტკივილზე.
ღმერთის წინაშე საყვედური წამოგხდენიათ. აი დიდი ტკივილის დროსაც წამოგხდენია. იმასაც მადლობა ვთქვი. მადლობა ვთქარე. მადლობა ვთქარო ფალს, იმიტომ რომ სადღაცას შეცდომა დავუშვი. შეიძლება მიმართავთი ფალს ყოველ საღამოს. რო დავწერ დღევანდელი ადღევანდელი დღეს ანალიზი უნდა გავაკეთო. და შეხსარება ჩაუბარო ფალს. დღევანდელი როგორ დღეს როგორ ვიცხოვრე. აი და სად არ ვიცხოვრე ესე როგორც ეს ძეს რაიმე არასწორმ ნაბეჯი გადავდგე. ამაზე შენდობა უნდა ვთხოვო. და ყოველ დღე მჭი ახლაც კი მჭირდება რომ გაზრდა. შენ თავის მზე სამზადე შეხარ, დელი ცოტა საფალი. შენ ცხოვრები სამზადე შეხარ და რაც ნაკლებ ცოდი წავხარ ამ ცოტა საფლიდან უფრო იოლი გზა გაკვალ დამისასვლელი არა. ეს გასაცმედელი იქ კი არ არის. სადაც შენ მიგასწავალ ძმოთ, მამა წმინდა მამანი არა. გასაცმედელია ცოტა საფლი ჩემთვის. აკუნა განეცმინო. შენ ამიტომ მიამიზონ ამიტომ ვარ აქ მოსული, აკუნა განეცმინო. ამიტომ არ ჩემი სიცოცხლეს ახალდილო რაღაც უზარმაზარი შეცდომა მაგ დაშვებული იმ წოდი იმ ქაღალმასი და აი ახალდილო ადამიან დაგაგზელდა. მე მინდა თქვენი ლექსებიდან ერთი რომელიმე ლექსის ისტორიაზე ვისაუბროთ. გამორჩეულად მიყვარს თქვენი პოეზია და თქვენი სიცით. მაგრამ ამ პოეზიიდან ჩემთან ძალიან ახლოს არის ხმელი ფოთოლი. როდის დაიწერა, ვის ეძღვნება და რა მოგიტანათ ამ ლექსმა თქვენ? მე ეს იყო დედაჩემმა წამეყვანა სანდრ ქალაქში ვერტფელში ვიყავი. სასწავლებლად წამეყვანეს აქ, მე ვერ ვსწავლობდი კარგა სკოლაში და წამეყვანეს პროფესორულ საპროფესორულ სასწავლებელში. მე 8 კლასიდან. სადღაცას მოხვდი ვარაზის ხელზე და შემოდგომის დრო არის და ფოთოლმა, ჭადრის ფოთოლმა გადაიქრო და თავზე. რამდენი წლის იყავით? მე 8 კლასში ვიყავი დაახლოებით 16-15 წელს, იმიტომ რომ 8 წელს ამდენ სკოლაში. ამან გადაიქრო და თავზე და ახლა ეს იმის ტკემეული იყო ჩემთვის, იმ სოფელს მოწყვეტა და ექსწავლა. ხოლმე მაიზე ხოდა შენ საიცახ ახმევა ფოთოლო გამახსენდა ხოლმე. ვესტერი კონი აგედევნა მომავდა. ძიცი მერე ვერ მოესალა სანამ ეს ლექსი არ დაამთავრე. თუ შეიძლება რომ წაგვეკითხოთ. გაიცრიცება საღამოს ბინდი. ვიცი ამდელით უნდა მოთავროს. ვიცი ჩემი გზა საითაც მიდის სან საიცახ ახმევა ფოთოლო. ამავარდნილა ქარი ძლიერი ო როგორც დილოს რომ ამათხთოს და შენზია მეტო არ გადანიერი რომ ქარს არ ადახმანო ფოთოლო და გახეობებს გრიგალის ჭოლავთ დაზდონს ამოდელით უნდა მოთავლოს ვიცი ჩემი გზა საითაც წავა შენ სადაღა წახვა საიცავი და თქვენი გზა ჩემი გზა სხვადასხვა მოთელები ჩემი გზა და ფოთოლის ახმელი ფოთოლისაც ჩემი გზა ნაკლებად მაშინს ფიქრობდი ამ გზაზე, პოეზიის გზაზე ფიქრობდი. ნაკლებად ფიქრობდი. მოგზე წავიდოდი, მაგრამ მაინც ამ მართლებს წავიდა, ეკედან მალე მალე ვერ გავძელი ქალაქში ოქტომბერში წამოვედი უკეთ ფიქრობ და ვდოვე და მე მიმიყვანეს სკოლაში მეტი გზა არის, ყונה განაგზელებინა და ასე წავიდა, მაგრამ არ ვიცი ახლა, მე ვფიქრობ ხოლმე რომ შეიძლება მე უფრო ხშინაგანი ხმის ყურძან ყურად ყურის მდებელი ვიყავი. აი მაგალითებით ცხოვრობდი, რაც ხვის არ მომწონდა, ის მე არ უნდა გამემოორებინა. ის ჩემში არ უნდა გადმოსულიყო, რა ის ძილოდო გონმე აი ეს არ გამეკეთებინა, ეო და დავინახავდი მეზობელი, აკეთე რაღაცას აკეთებს და ეს არ მიმაჩნია სწორად, მე ეს არ უნდა ჩემეც რო გავაკეთო ხვარასორი იქნება. ასე მოდიოდა, ვაგასე ფიქრობდი რომ აი ამაზე ნავშენეთ მე და ხალე ფოტო. შეიძლება დღეს გეუბნებათ შინაგანი ხმა. ხშირად მაფრთხილებს. თეთრი ვიქნებს ის რომ ზოგჯერ არის რომ აი ხანდახან ფიქრო აი ხო გაქ აპოკალიფსური განცდები. რომ ხედავ რომ მან სადღაცას მაინც არის რომ აი მე ესეც გადიხარ. ესეც სივრცეებში გადიხარ, სადაც ძალიან რთულია მოძრაობა რა. აი შინაგანი ხმა გაფრთხილებს.
როს ძალიან ღრმა, ნეჯერა, კაკმა ამას ეკეთ არ წახვიდა. თანამედროვე ვაჟებშაველა არის ტარიელ ხალხელაური. ეს თქვენთვის პატივია თუ შეიძლება გარკვეულწილად პატივი იყოს, მაგრამ ვაჟასთვის არა. Сэмс, басас, мисамис, ара, вичеро. Ай, вот досац асе, ай небесмери, небес марту тариал хархелавори ара. Ай небесмери авто роза вегацас, ави визмяс адареде. Ани мас канис, анерт карга ване меорес. Тарилзия, თქვენ დატოვეთ წრელთა კავშირის რიგები. ამით რისი თქვა გსურდათ? წერალი მე მიმაჩნია რომ უნდა იყოს ერის სულიერი სარკე. წერალი უნდა იყოს სახე. ქვეყნის სახე უნდა იყოს, ერის სახე უნდა იყოს. არა აკუფალება მწერალს, მიწიერი ცხოვრებით იცხოვროს. ამიტომ, როდესაც შენ ერთმანეთი გძურს, ერთმანეთის გშურს, რომ ის ჩემზე რატო, ჩემზე კარგა, რატო ეს ჩემზე კარგა, რატო ამ, რატო იმას, რატო ის ჩემზე უკეთესო თოყვარდა, არა? და შენ ამას ერთმანეთის ზიზღის გამოხატა იქ შენ ადგილი არა. რატო ხდება ისე რომ თანამედროვე შემოქმედ ადამიანებს უმეტეს შემთხვევაში ერთმანეთის ნიჭის აღიარება უჭირთ? მე რო დავინახავ სტეკონს ახალგაზრდა პოეტისას, როცა ახალგაზრდა ლექსებს გალმის კაცის და ის ძალას დავინახავ, გიხარი ამ დღეს ბედნიერი ხარ. არა, იმიტომ ის იმის თუ ის არ მოდის, შენ არაფერ არ ხარ. იმ უნდა შეგინა შეუნარჩუნო შენ სახელწოდებას. თუ ის არ მოვიდა, შენ დაკარგული ხარ. ისტორიამ დაგაყარანავდა და მთავრდა. ეს არ უნდა მე აი თუ ამ საზოგადოებამ გამოგწოვა და შენ ისტორიამ ნაული წაგაყარა, შენც არ უნდა გამოიცნეს. ამათ უნდა გატარონ არა? აი ეს ნიჭი თუ არის, თუ ეს არ გეხარია რომ შენზე თუნდაც შენზე ძლიერი მოდიოდეს, ბევრი ძლიერი. თუ ბედნიერი ხარ, ბედნიერი არ ხარ ამით, ماشي არ ხარ, არ პოეტი ხარ და მეც ცოტა ცერი კლემექსის გასწორებ. ვერ დასრულდები პოეტიში. ჩვენგან წავიდა კაცი, რომელსაც ლიტერატურა ძლიერ უყვარდა. თქვენთვის რას ნიშნავს წერალი გურამ დოჩანაშვილი და პირადად თქვენ რა დაგიტოვათ მან? გურამ დოჩანაშვილი აი ყველაზე მთელი საზოგადოება როს რო გურამ დოჩანაშვილის მარტო სახეზე ეყურებინა, მათ სიყვარულს ისწავლიდა, მათს დაინახა და უფრის მათ როგორ გადადის, თქვენ ძალიან კარგად როგორ გადადიოდა გურამის სახთვალებში, როგორ ენთებოდა თვალები, როგორ გახსოვთ, როგორ სახე, როგორ სინათლით ესებოდა, ნათლით ესებოდა, დააკვირდა ამ ნებისმიერ მწერალს. ჩვენს გარშემო მე არ არის შემოწყობას არ ვაყენე, ვერთმა დამიფაროს, მათ შორის მე ჩემ თავს აწვამა, მაგრამ აი გურამში, გურამ დოჩანაშვილი იყო, აი როგორ არის, როგორ ცალდება უფლისმადელი ადამიანში, როგორ შემოდის რა უფლისმადელი. გურამ დოჩანაშვილი მაგალითი იყო, აი როგორ უნდა იცხოვრო, რომ წერალი, წერ მარტო წერალი კი არ იყო, გურამ დოჩანაშვილი რა იყო. წერალი არაფერი, მარტო წერალი არაფერი რა. ახლა ჩემთვის ეს მარტო ის თუ და ისეთ აზურ ერქომაიშვილის გასვლაც გარკვეული სიცარიელე შეიქმნა. იმიტომ ეს ჩემი თაობა. ქსივს სიცარიელე შეიქმნა და თითქოს წუთის სოფელი აი როდესაც ზამზედადის და კიდევ შემოდა ყდრის მზეს ეძახიან ამას თისტანზორ დაწება და ჩემთვის ის მზე უკვე დაჩნდა. თქვენი ცხოვრების მთავარი მეგზური? მე ძალიან ხშირად მეთქვია და ახლაც კიდევ გავამეორე. მე ამ სახით რაც დღეს ვარ არ ვიქნებოდი. რომ არა მარინა ჩემი მამა. მარინასთვის ლექსი მინდა წაიკითხოთ იგივე საეჭოდ. მანძილი შენამდე დიდია, შენიდან ჩემამდე არც ესე. ამენდი საერთონებლად მშვიდია, მამციფრება. შორ სადღაც ყავიან ატმები, ქარია, მომიტანს რამე ჭორს, მე ვამბობ, არ მომენატარები, შენს გომხარ, ეგენი საერაჭო. მუდმივად რაღაცა მაწამებს, ძნობ ჩემში მუდმივად ბინდია და მაინც მიზიდავს წამწამებს,
მეთარე რომ მისლივით კიდეა დაღამდა ვარსკვლავნი აიანთნა რომ ხედავ შორიშორ საკმაოდ მეახლა გიჟი ვარ საერთოდ ჩევჩვაზე გადმომყავს სამყარო ჯერ ისევ ავიანატომები ქარე ქრის ომიტანს რამეჭორს და ვამბობ არ მომენატრები შენ სტომხარ ეგემი საეჭად თქვენი ცხოვრების მთავარი საქმელი ჩემი ცხოვრების თავარი სათქმელი ჯერ კიდე თქვა ფიქრობ რომ მაინც არ შეძლებ მაგის თქმას არ ესეთქმას პინტაში მინდა რომ სამშაბლოს სიყვარული პროვინციალიზმად არ იყოს მათ ცე პროვინციალიზმად არ ეთლებოდეს მე ვამბობ რომ მე რო დამაყენო არჩევანის წინაშე გუფალი და სამშაბლოს არ ერჩემო არაგველებო სამშობლო გაზეთ გაზეთ და შობლი ფიქრმა შეთრთილა რადოსტომან თედი სამშობლოს მკერდზე უფლის რამალაბად ჩამოყენდილი არაგველებო სამშობლო მტკივა წამლად დამადეთ სამშობლოს წყლულებს ძილესენის ჯერ სამყაროს თლიანს და მწუხარი ამ საფულეს სული არაგველებო რადგინდა სისხლი თუ არ ბორგავს და შიშმა დანისლა თუ არ იქნება სამშობლო ღირსი რომ საქართველო მიქცეთ წამისა არაგველებო მოუკივი ქარებს და მყუდრებას ურღვევს სასულეც არაგველებო გაშალეთ მთარე და ჩემს ქვეყანას ხარდა დახურეთ არაგველებო მამული მკივა მამული უფლის მუხთა სასანი არაგველებო ამითეთ დილა და ჩემი ქვეყნის ზეცა გახსენით არაგველებო ვინდი წევს მკერვარს გორებადერეს სიმშვიდე გმართებს არაგველებო სამშობლოს ტკივა ღვთისმშობლის სამყარო